იგიდულობ ყოველთვის, ყოველ ცელსაც, ყოველ რომას, ყოველ სამარს, მეუღლისთვის, ბავშვებისთვის, შვილებს და ქალბატონო, ჩემი მეუღლის თამატობით, ხოლა მეუღლებს, ყველას მეუღლებს, ყველას ხალებს, ყველა დიასახლისებს უნდა რომას. სულად მეუღლეს, დედას, ჩემ ყველა კარგ მეგობარს. ეს კარგი დღე არის, ამაზი დღე არის, ხალების დღე არის, სიხარული უნდა ქონებოდე, სიყვარული უნდა ქონდეს. Bedni. Markat grandiozuriak kalebisaps qualaber es. Vama. Ulatsa qola kha sakartveloshi. Tradicionalat qolotvis qolot meorotsa meo qola kalbaton sakartveloshi vamats osurel chamtelobas siketes shvidobian tskhovrebas. Da etskhovrot ertian gamtsianebul sakartveloshi. Demem ne olmalıs? İşte çim savit muhutçu ya da gavasan.